საყოველშიობისაგ მადლობთ გვიყურებთ. ესაა ახალგაზრდის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობდა, რომელსაც შეიძლება დაგვიჩვენებინ. საქართველოს და იარაღით ვაჭრობა ერთ-ერთი ისეთი თემაა, რომელზეც გამუდმებით საუბრობენ. უკანასკნელი წლების განმავლობაში შეიარაღების უკანონო გაყიდვასთან დაკავშირებით არაერთი ჟურნალისტური გამოძიება ჩატარდა, თუმცა უშედეგოდ. თავდაცვის სამინისტრო დღეისთვის კვლავ ყველაზე დახურულ სახელმწიფო უწყებად რჩება და ჟურნალისტების მოძიებულ მასალებზე არანაირად არ რეაგირებს. დღეს კი გაირკვა, რომ 2003-2008 წლებში საქართველო უკრაინასთან და რუსეთთან ერთად აზერბაიჯანისთვის იარაღის მთავარი მიმწოდებელი ქვეყნების სიაშია. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციით, 6 წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ მეზობელს 108 მილიონი დოლარის სამხედრო ტექნიკა მიიღო. მიწოდებული იარაღის ტიპი ინფორმაციაში არ კონკრეტდება, თუმცა თავისთავად საინტერესოა თვითონ პერიოდი, რომლის განმავლობაშიც ოპერაცია განხორციელდა. 2003-2008 წლები საქართველოს ინტენსიურ მილიტარიზაციის ეპოქაა. მადრესაში სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეონა აკუბარდია და სამხედრო ანალიტიკური ცენტრის ჰერის წარმომადგენელი გიორგი მელითაური. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თეონა, თქვენთან აქვს პირველი კითხვა. თქვენ ხართ სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უშიშროების საკითხებში. თუ იყო თქვენთვის ცნობილი ამ ოპერაციის შესახებ, თქვენი საბჭო გარკვეულწილად მააკონტროლებს ხო თავდაცვის სამინისტროს, თუ როგორ მოქმედებთ? კი ბატონო, ყველანაირი სამოქალაქო საბჭოები და მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების მთავარი მიზანი არის ის, რომ გაუწიოს სამოქალაქო კონტროლი თავდაცვის უწყებას და მათ შორის ჩვენი მიზანიც ეს არის. რაც შეეხება დღევანდელ ინფორმაციას, ჩემთვის იყო ძალიან მოულოდნელი ესეთი ფაქტი, რამდენადაც თვითონ დაფიქსირება იმ ფაქტის, რომ საქართველოს შესაძლებელია იყოს იარაღით ვაჭრობის ქვეყანა არის საკმაოდ ახალი, მაგრამ რაც შეეხება თვითონ პერიოდს, ესეც საკმაოდ საინტერესო არის, ფიქრობ. ეს არის 2003-დან 2007 წლამდე, ფაქტურად მესამე ადგილზე არის საქართველო დასახელებული და სულ 20 მილიონით უსწრებს რუსეთს იმ მონაცემებს, რაც რუსეთი უსწრებს. განსხვავება არც ისე დიდია, უკრაინა არის დაახლოებით 60 მილიონი, რუსეთი 130 მილიონი დაახლოებით, ვამბობთ. თუ შევადარებთ რუსეთისა და საქართველოს მასშტაბებს, განსხვავება ნამდვილად დიდი არის. გიორგი, რა ტიპის იარაღზე შეიძლება იყოს საუბარი? იქ არ კონკრეტდება ინფორმაციაში, თუმცა არის ლაპარაკი იარაღის მიყიდვაზე. გასაგებია, რომ თავდაცვის სამინისტრო არის საკმაოდ დახურული უწყება, ზედმეტად დახურული შეიძლება. ძალიან დახურული. კი ბატონო, გეთანხმებით. Ну, ეს პრობლემა არის სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობების საქართველოში ყოველთვის პრობლემას წარმოადგენდა. არა მარტო ამ ხელისუფლების პერიოდში. ეს შეიძლება როგორც საბჭოთა პერიოდის გადმონაშთა ტენდენციაა ესეთი, კი ბატონო, ჩავთვალოთ. მაგრამ ხაზი მინდა იმას გაუსვა, რომ ამ შემთხვევაში აქ კითხვა იარაღთან ვაჭრობაში პირველ რიგში უნდა დაესვას თავრობას და არა კონკრეტულად თავდაცვის სამინისტროს. თავრობა არ უპასუხებს ეს სამწუხაროდ. რადგან პირველ რიგში რეალურად შევაფასოთ ვითარება, შეიარაღება არ ნიშნავს მხოლოდ ავტომატს, არ ნიშნავს მხოლოდ ტანკს და ასე შემდეგ. მარტო რა შეიძლება ნიშნავდეს ამ შემთხვევაში? შეიძლება იყოს სხვადასხვა აგრეგატები სამხედრო დანიშნულების, სასტანდარტო ნაწილები. ჩვენ კარგად ვიცით, რომ 31-11 ქარხანა ჯერ საბჭოთა პერიოდში იყო უდიდესი წარმოებელი საბრძოლო ტექნიკის, ანუ კონკრეტულად Su-25-ების და 90-იანი წლების პერიოდში, 2000-იანი წლების პერიოდში ინტენსიურად მუშაობდა ეს, მე მგონი, ერთადერთი იყო საქართველოში დარჩენილი ქარხანა, რომელიც რეალურად ფუნქციონირებდა. ამ შესაძლებელია საუბარი იყოს. Да, მომგებიანიც. Ამ შემთხვევაში იყოს საუბარი იყოს რაღაც ტიპის მომსახურებაზე. მომსახურებაზეც და პლუს, რა თქმა უნდა, სათადარიგო ნაწილების მიწოდებაზე და არ გამორიცხა, რომ შეიძლება გაყიდული იყო რამდენიმე 25-იც. თუმცა 2003-2008 წლები, ეს პერიოდია საინტერესო. 31 ქარხანა ეხლაც არსებობს, ეხლაც მუშაობს. უკვე თავდაცვის სამინისტროს ბალანსი არსებობს. და საეჭოთ 2008-ში, ზუსტად ომის შემდეგ, როდესაც ბევრი იარაღი ჩამოიწერა, მოდი პირდაპირ თქვით. ომი ყველაფერს ჩამოწევს, ხო, ესეთი გამოთქმა არსებობს. ხო, მაგრამ იმის მერე აღარ თანამშრომლობთ აზერბაიჯანთან, როგორც ჩანს. აზერბაიჯანი გადავიდა ისრაელზე, რომელიც თავის დროზე საქართველოს მიმწოდებელი იყო. ხო არ არის ეს საერთო, ხაბი ამაზე ჩვენ ხო ვერ ვისაუბრებთ. შეფასება ამ კონტრაქტების, ანუ ეს თანხები რაც არის დასახელებული, არის აღებული 6-წლიანი პერიოდი, 2003-2008. იქ არა მარტო საქართველოსია ნათქვამი, არის საუბარი რუსეთზე და უკრაინაზე. ანუ ამის შემდეგ კიდე მიმდინარეობს
Albat, tanışıyorum. Vergam uğruyuz. Oturuyor, dresat tanışıyorum. Sakartvelo, Azerbaycan'da. Es periyodi ya. Am periyodis, gavaş karayoyma muhta, anu finansuri, harcabiz, romeliz gatsiye da uşat, igi ve Azerbaycan'ız harim. Ben gamu atıskada tavis. Sen ariz tuara es, asma milyonu yasa huli sadme tavdoşu samistros biyolojici. Elementar olarak ki tabi tam interes ödedik etkova arasam tarafı sektörü çünkü daha sadece informasyon premi bize de kalpazı bir şey sahip mat uari etkova tam işe sahip da var bir sarı kimisi uluzuyor ara am işe sahip informasyon mu iba webs da tabi siz büyük ödedik kamçı olma sakın tuhli problem var etres daha horul yer etkonda işe var olur çok sakit kebi magram tütün informasyon sırada şey kebi sabah oldu destan ha ona mahkudrolik sakın tipa büyük ödedi rapor mites albat argamıştı bu da Sen de tavda tuz sami ministros büyücüzü koyabiliyen legendiriz. Ama siz kuş sürüleyim nişan olabildi. Aparak ya rağat ponde bize, romle biz ara oynarici sıram, randeniya, iti yüksebe de azı. Otağırılı, maşir ödesesi qoladı didi, tavda tuz büyücüzü mekulik mabarı teşvidir bazilepşi. Magalitada tağırılı mekuli o xutası milyon ilari sodan obic da ari uamaze pasukhoi da iqo miltibarom sakhanze posaidun uve bada amas ara oynarici. Tumsa çoğule bir praktik Aris da sağlık olarak bir şey miserim. Tavdüsüz bir ücreti iyi sever olur. Çoğu uzgabiz bir ücreti bir Aris kaksneli de. Ratkom da sakalcı posaydım o bir şey sakın informatiz mi tadı basara binari tkos. Magram işleti uzgabiz muhlep olur. Çeyle bir gosu kalpası premiya. Harca bir malı zile forma bize iyi harca bir es. Onda iyi uzgabiz ya. Magram es problemi didi harca. Gazda es ahali yararız. Kiyo da olgun. Esi bir yarakit olçuma. Zandınat legitimur ya. İçvirum es periyodi. İtirazı tavis tavatragas, muhasebe bir şeyimiz tadı. Ama şimdi bir türlü sakat oldu. Tam bir bu da burada transit oluyor ki kanal mı? Çünkü şimdi bunu Mart'tas böyle yararlı oraya tasam oraya tas bırakılmış. Ama şimdi de ki prosesi minelda, tavruba miyuktar, militarizasyon sazri yararlı, imediye. Da şimdi sabah misot kolay periz tavi da koyabilir magram. Oraya tasam oraya tas bu senin zustat his periyodu yarın ses. Arbi tuvara zaliyan intensiyuri militarizasyon gibi sakat olmuşsun. Da şimdi sabah misot İgi ve tu gavıksanet omiş şemdek Rağaz didi nazili kodorşi ağmıştan o çamu izlere o darçat Rağaz nazili sabzolu mokmede biz velze darçat tabiz tavız kadir Rağaz nazili kobriden gamu gidi ase şemdek Tu var isaydı çedare bu rami çedare biz akti tu varsa boz rak konda ra davkça da sadga kira izdan örçeni Kansko ve bako onu esko balansi yapak diyor Balansi çetkine şeyle bu kadar bize mançoruz yarar Ratkman da arsi buz dana kargebiz agriz huliyak stavdatı samin soruz da Randevnatat çöğün tüsü nobilya da, logik uratat sesiye da, mevic sistem aşı rahtı ve sistem aşı svana eriyat, verik ne o, mitumede stavdatsu aşı, rodesat ne bismiyeri vazna, ari katsri agritsu iz sagani, anu, stavdatsu iz, aris, auzile blat ari, modi ekla davane bot, heli supleba ze saubari, ne bismiyeri heli supleba, da interese buliye im aşı ro, იყოს კაცრი აგრიცო შეიარაღების პირველ რიგში ხო რა თქმა უნდა ანუ ვინც არ უნდა იყოს იქნება ეს ააკაშვილი თუ შეევარნაძე იყო და თუ გნებავთ იქნება ბიძინა ივანიშვილი და ვინც არ უნდა მოუდგოს ადრე თუ გვია ეს ყოველთვის იქნება კაცრი აგრიცვის საგანი შეიარაღე ამიტომ მსგავსი აქტები რა თქმა უნდა არსებობს მაგრამ გააშკარავებული არა ამას აქვს თავისი საფუძველი რა თქმა უნდა არა ანუ ჩვენ ვიცით რომ არსებობს მაგრამ თვითონ აქ არ არის გააშკარა ეგ მიშნავს რომ ანალიზა არ არის ლოგიკურად არსებობს ლოგიკურად კი არა არსებობს რა ძარალი იყო უბრალოდ არ არის საჯარო ინფორმაცია ეს არის საჯარო ინფორმაცია და თუნდაც იყო ცდელობა ესე იგი ამ ინფორმაციის გარკვევა იყო ამაზე საზოგადოებაში კითხვები თუნდაც მატერიალურ ზარალში ჯამურო ოდენობაზე თანხაზე აქ არის ყოველდღიური კონკრეტულზე თუნდაც აი დმოიმ
Bulgaristan da kaşir bir tragas problemi. Bulgaristan ama o çinese kadar satranzet oturdu. İko Ukrayna istiyor frenavi Romelis Eritreya şimdi frenavda sadece frenavda sabolu cem şiardat günde de bu sakartonun karı ismisi yarar ya. İko rast anke bir şeyim onun is problemi Ukrayna'da Romelis şeyim onun ismi riyagmıştır o arvar goda. Ko da kuvvetli is periyot su kaşir de bayız. Satça vidayız. İko ko da zans nobili Alvarez is sakmi. Ludesat FBI iku amashin chartuli kho Amerikis federaluri gamozivota biurda pirdapir iqo saubari imaze ro es Alvarez ik stamsazlevda sakartvelos tavdasvis saministroshi viga chinosnebs ro mat daedot kontrakti Israelis firmetan no es tema mudmivat trialebs ki batono eg chveulevrivi tema rotsa iaraktan ago sakme es mtelsopliushi egria ra erteti qvelaze mongebiadi biznesia da amave droulat ratkmaunda binzuri biznesi Rahan zalen di tanheptan agoks sauba. Da akinan gaundinare es korruptsiuli skemebi khshirat khteba are marto igive Alvarez sakme ari klassikuri magaleti korruptsiuli garigebis romets Alvarez sakmes periodchi 23 adamiani iqo dakavebuli amerikeli chinosan. Anu es sakmaot Didraudenobastan, Robert Stanhill, Sakartveloshi. Nabijebi gadaydı gelse rutkot, iyi oda kavuyuluyor. Ramdeni metaldat suyu samimiyetsiz tanımlamıyorum. Magram Ariko esrarkma onda Tütün, sakınım da bu dönemde turu gurunu yıkosas olaperi, olaperi yarık şesen işte vata zopeli. İmisat pişrom arıkos korupsiyoli garigebe bir tadosu suzgrepaşı. İmisat pişrom muhtes kontrolü am olaperde. Cerreti rom tadosu suzgrepas karnonin tuğuna uzabdes kontrol sa tadosu şurubis komite tiromelisaris parlamentçis petrolü çekmeli. Am komite çiaris xutiye demeni ta komplekte bulun dobiç kupuru. Muhtes aks, xeli müzeba saydomu informasiya zeda aks uplebarum eset sakme bir şey sakıp şey kırpında garkolcudan mesela meyvonda tuz saçırıyor adam ve tuğba kontrolü spalatas kada etses am harcayabilir kamuklu etses mangam sam tuğhar odaysa risk olur dikuri ne biz problem var mı spala peri arxte ba es rom spala peri kanı in sahsrole baxte ba deser rom real olur baxte ba des monitoringi tabdot fişe utre baza dres sesete probleme bir arik ne boda da teona az da mosazda teliam problemi sata bir arik sisro Yaragis biznesi çarptılı yarayan adamın bir oğlu biz zaten aklı sarıyan, kendi suplebastan, kendi suplebiz piyano piyepten. Bu gibi kezara şu list faktörü romeliz. Suplebiz gamın bu işte adası ministre. O, eh gauge bari ya binaris magram. Kolo düz düz yaragis vacho bazer. Sabahı kezara şu list kuarı ama tüy tüy demeyi gibi alasan ya romeliz. Bu prensiz bize de kutmuş. İşte tıpkı sarı binararis. Magram Rogorski amtemiz tamutsa odayız ama maşın otu es adamın hiç piyukuru yapsamış. Xodam xod sazgoda beshari saobrebi rom shesadelbelia prezidentis biznes kondes amasan dakavshirebit agatsa kavshiri tundes tavdotsvis qopil minis magram ert iseti sajaro fakti shesakheb shevaxsebis sazgodemos romelis qolam kargat izis da albat axsos rodesats qopili ministri irakli okhruashvili daakavdes mas braldebats tsore tsarudgnes is rom misros rodesats qlebis khreboda shesqidvebi samkhadro shesqidvebi iqo garkvoltula danaklisebi kharvezebi da rom ragats garkvoltula finansuri makinatsiebis braldeba mauzieptnes mas da tsore amukhlit iqo
იყო ის გასამართლებელი როგორც მე მახსოვს. Ანუ სამწუხაროდ ესეთი ფაქტები არის რომ ხეროდესაც არის ხელისუფლების გარკვეული ნაწილი ერთი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი რატომღაც იქ დარღვევები არ ჩასხომე თუ ამ შემთხვევაში ოქროშვილის ფაქტს გავიხსენებ გადადგა სხვა პოლიტიკური ნაბიჯი და დაუპირისპირდა ხელისუფლებას მაშინ ხდება რომ თურმე დარღვევები ყოფილა და როდესაც ოქროშვილის ეს ბრალდება წავყვანის მე მახსოვს რომ დობი ჯგუფი რომელიც იყო იმავე ხელისუფლების შტოს წარმომადგენელი რომელსაც წარმოადგენდა ასევე ოქროშვილი მერე გახდა ცნობილი რომ მათ გამოიძიეს რომ ქონდა ასეთ დარღვევებს ადგილი ამიტომ ისევ და ისევ აუცილებელია პოლიტიკური ნება რომ მოხდეს რეალური კონტროლი ამ ყველაფრის რომ არ მოხდეს გიორგი თავდაცვის სამინისტრო და პოლიტიკა რამდენად შეიძლება თავდაცვის სამინისტრო იყოს ესე პოლიტიკაში ჩართული რასაც თეონა თუ თქვენ არ ეთანხმები თეონას თავდაცვის სამინისტრო ანუ თავდაცვის მინისტრი ასე თუ ისე არის პოლიტიკური ფიგურა მართველი გუნდის წარმომადგენელი გარკვეულ წილად დღეს ესეც ისე ძველი გადმონაშთია როცა თავდაცვის თუგნებავთ აი ბოლო 20 წლის პერიოდი გავხსენოთ დამოუკიდებლობის თავდაცვის მინისტრი ყოველთვის იყო პირველი პირი რომელიც წვითავდა ყველა საკითხებს როგორც პოლიტიკურს რაც პოლიტიკურ ფიგურას აგრესა ახალი ტრადიცია ჩუნდა რომ არასა ახალი ტრადიცია მაგრამ გარკვეულ წილად ეს ტრადიცია ძველი როცა თავდაცვის მინისტრი იყო სამხედრო პირი დღესაც არის შენარჩუნებული და ამას ჭირდება დრო ამას ჭირდება პოლიტიკური კულტურის გაზრდა როგორც საზოგადოებაში აგრეთვე რა თქმა უნდა თვითონ ხელისუფლების კარგი ერთ მარტივ კითხვას დაგიშოთ უბრალოდ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს თქვენის და თეონასის როგორც ადამიანების რომლებიც ჩართულები არიან ამაში რამდენად საეჭოა საერთოდ რომ საქართველოს იყოს ჩართული იარ არის უკანონო ვაჭრობაში თუ ფიქრობთ რომ არის ამის შესაძლებლობა თვითონ რაც შეეხება უკანონო ვაჭრობას რახან არის საუბარი აზერბაიჯანში ამ შემთხვევაში მეგონი ეს უკანონო არ არის ხო შესაძლებელია რომ იყოს ხელშეკრულება გაფორმებული ალბათ ეს იქნება აზერბაიჯანი ესე მაღლა აცხადებს აქ ნაკლებად საეჭოა მანდ არის მოთხოვნა ხომ რომელიმე მხარეს რომ ეს არ გასაჯაროდეს რახან პერიოდია გასული შესაძლებელია რომ აზერბაიჯანმა ეს ვადა უკვე გაუვიდა და გაასაჯარო უბრალოდ ეს ინფორმაცია იმედია რომ ხელისუფლება გარკვეულწილად ამ ინფორმაციის შესახებ განცხადებას გააკეთებს რომ უფრო მეტი ნათელი მოეფინოს ინფორმაციას, მაგრამ ერთი რამ არის, რომ ნებისმიერი სამხედრო შეიარაღების შესყიდვა. ნომინალურად იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც არიან ვენის კონვენციას მიერთებულები, ყოველწლიურად წარუდგენენ ამ ინფორმაციას ეუთოს და რუსეთიც არის ამ ორგანიზაციის წარმომადგენელი და მას მიუწვდება ხელი ამ ინფორმაციაზე. შესაბამისად, მოტივაცია იმისა, რომ ინფორმაცია არ გაცხადდეს იმისთვის, რომ არ მიიღოს რუსეთმა ინფორმაცია, ეს არის ალბათ აბსურდული და ალბათ კარგი იქნება რაც საიდუმლო ინფორმაციას არ მეკუთვნება რეალურად უფრო მეტი ციცხადა იყოს ქართული საზოგადოება და თუნდაც ითქვას რომ გავაფორმე კონტრაქტი აზერბაიჯანთან კონკრეტულად რაზე შეიძლება არ ითქვას იმიტომ რომ არ არის საჭირო გარდა ამისა საქართველოს და აზერბაიჯანის არის ვერიფიკაციის პროგრამის მონაწილე ქვეყნები ანუ რას ნიშნავს ვერიფიკაცია ჩვენ გაგვაჩნია კოტები რომელიც საკმაოდ მცირია სხვა ჩვენი რეგიონის ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ ეს კოტები ჩვენ ხელისუფლება 90-იანი წლების დასაწყისში არასწორედ მიუდგა ამ საკითხს და ეს სხვა თემაა და დაბალი კოტები გაგოჩნია და ჩვენ ამ კოტებში ვზივართ დღესაც. ეს გარკვეულ პრობლემებს გვიქნის შეარაღებულ ძალებში. იგივე აზერბაიჯანის კოტებში, მაგრამ აზერბაიჯანს თან შედარებით კი, კოტაც უფრო მეტი აქვს და სხვათაშორის არსებობს სხვადასხვა ინფორმაციები აგრეთვე საზომხეთან მიმართებაშიც, რომ კოტებთან შედარებით უფრო მეტი შეარაღება აქვს, იგივე შეეხება საარტილერიო სისტემებს და ჯავშნ ტექნიკას. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო ძალიან ინტენსიურადაა ჩართული ნატოს პროგრამებში, და ძალიან ინტენსიურად თანაშრომლობს ნატოსთან. ჩვენ უბრალოდ ნებისმიერი ნაბიჯი მარცხნიდან მარჯვნივ ამ მიმართულებაში გამოიწვევს ძალიან სერიოზულ პრობლემებს ჩვენ ქვეყნისთვის და მე არ მგონია რომ რაღაც სიტყვაზე აი ეს 108 მილიონი დოლარი 6 წლის განმავლობაში უღირდეს სახელმწიფოს თუ გინდათ დღევანდელ ხელისუფალს იმისათვის რომ რამას მომიგოს არ ლაპარაკობს განის გასაჯერო აზერბაიჯანის ნაკლებად სავარაუდოა და ეს ბოლო კითხვა გიორგი თქვენთან ისე კანონო ვაჭრობასთან მიმართებაში ვსაუბრობ ეს ძალიან თუმი და ძიმე თემაა და სახელმწიფოში ამას ვერ ვიტყვი რომ ნატოსთან პრობლემები არ აქვს და ისინი ზარამბობენ გონდა რუსია პრობლემა იქაც არის საერთოდ ერთადერთი უბრალოდ არ ვიცი თქვენ რამდენად ხართ ამ კითხვის ადრესატი მაგრამ მაინც კითხავთ საქართველო, აზერბაიჯანი და სომხეთი არის ერთი რეგიონის სამი ქვეყანა. კი. საუბარია იმაზე, რომ
საქართველოს სურს კიდევაც რაღაც მედიატორის ფუნქცია თუ როლი შეასრულოს ამ ქვეყანაშორის არსებულ დაპირისპირებაში. აზერბაიჯანს პრინციპში არ აყავს ესე ვთქვათ ბუნებრივი მტერი გარდა სომხეთისა, ირანთანაა გართულებული ურთიერთობა და აი ამ ვითარებაში ის რომ საქართველო ყიდი ზიარას აზერბაიჯანს, რომელიც ნუ დიდი ალბათობით სომხეთის წინამძღოლი იქნება მიმართული და აი მიმართულიც არის პრინციპში. აი ამაზე რა ვთქვი? კი ბატონო, რუსეთი ყიდი ზიარას სომხეთსაც და აზერბაიჯანსაც. ნუ ეს რუსეთის ყოველდღიური პრაქტიკაა. ეს ისეთი მომენტია. ეს ჩვეულებრივი ვაჭრობა. იარაღი თუ ვაჭრობს შენ თუ კოკაკოლით, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საქართველოსგან არის შეისყიდი და დაუშვათ იგივე სულ 25-ის სათადარიგო ნაწილებს იყიდით და ტაშკენტის სავიაციო ქარხანიდან და ამით მორჩებოდა. რომ ჩვენ დავკარგავდით ლუკმა პურს, ესე ვთქვით. ძალიან დიდი მადლობა. იარაღით ვაჭრობის საკითხზე მატრიცაში სამოქალაქო საბჭოს წევრი თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეონა აკუბარდია და სამხედრო ანალიტიკური ცენტრის ჰერის წარმომადგენელი გიორგი მელითაური საუბრობდნენ. კონტროლის პალატის ადმინისტრაციულ სამართალდამღველთა ორი ოქმის საფუძველზე ბიზინა ივანიშვილის ჯარიმების ვადა დღის ბოლომდე ეწურება. სამართლებრივი პროცედურის თანახმად კონტროლის პალატას ვადის ამოწურვის შემდეგ აღსრულების ფურცელი სასამართლოსთვის უნდა გადაეგზავნა თავისუფლი სასამართლოს აღსრულების ეროვნული ბიუროსთვის. თუმცა ეროვნული ბიუროს ბიზინა ივანიშვილის დაჯარიმებთან დაკავშირებით შესაბამისი დოკუმენტაცია ამ დრომდე არ მიუღია. ამასთანავე ქართული ოცნების ლიდერი არ მალავს, რომ კონტროლის პალატის მოთხოვნით დაკისრებული ჯარიმებს გადახდას, რაც მთლიანობაში თითქმის 75 მილიონ დოლარს შეადგენს, არაპირებს, რაც შესაძლოა ივანიშვილის ქონების დაყადაღების ოფიციალური მიზეზი გახდეს. საქმის იურიდიული დეტალებით მატრიცაში ბიზინა ივანიშვილის ადვოკატი შალვა თადუმაძე. დაგომშვიდობის შალვა, დიდი მადლობა მოგზაებისთვის. ძალიან რთული პროცედურებია. მოკლედ რა გვიხსნათ, რაში მდგომარეობს? ანუ ერთმა უწყება უნდა გადაუგზავნოს ხაღალდი მეორეს, მეორე მესამეს, მესამე მეოთხეს, მერე თქვენთან უნდა მოიტანონ ეს ხაღალდი და ეს ხაღალდი იღებს 75 მილიონი ლარი. დაახლოებით ეგრეა, მაგრამ პროცედურა არის შემდეგში. ესე იგი, კონტროლის პალატამ უნდა მიმართოს სასამართლოს და გამოითხოვოს სასამართლოსგან აღსრულების ფურცელი. აღსრულების ფურცელი ამის შემდეგ უნდა წარადგინოს სასამართლო ბიუროში და მოთხოვოს სასამართლო ბიუროს, რომ მოიხსნოს შესაბამისი რეაგირება. სასამართლო ბიურო 5 დღის ვადაში ამ განცხადების შესრულიდან ვალდებულია ბიძინა ივანიშვილს აცნობოს, რომ ამ საქმეზე დაიწყო სასამართლო წარმოება და ამ ცნობის ფარგლებში მისცეს კიდევ 7 დღე ნებაყოფლობით აღნიშნული სამ დღეს. ანუ კიდევ 12 დღეზეა საუბარი. არა, შეიძლება ეს არის 5 დღის ვადაში უნდა აცნობოს, ეს შეიძლება იმ აცნობოს. ანუ მაქსიმალური ვადა არის 12 დღე. მაქსიმალური ვადა არის 12 დღე, რომ ნებაყოფლობით მისცეს კიდევ შესაძლებლობა, რომ ნებაყოფლობით გადაიხადოს აღნიშნულ თანხა. სხვა შემთხვევაში ადმინისტრაციულ სახდელთან მიმართებაში ცოტა არ იყოს კანონი არც ისე მოქნილია, რადგან ამ სახის და ამოდენობის ადმინისტრაციული სახდელი ბუნებრივია კანონმდებელს ვერ ექნებოდა გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე მაგალითად ესეთი კლასიფიკაცია სანქციების არის ესეთი, რომ ვთქვათ 50-დან 100 ლარამდე და ყველაზე დიდი სანქცია არის 500 ლარის ზევით და 500 ლარის ზევით არის ზუსტად 75 მილიონი. და აქედან გამომდინარე იქ არის დათქმა, რომ გამომდინარე იქიდან უფრო სწორად, რომ სახდელი მოიაზრებოდა ამ კანონის მიხედვით, თქვათ 10000 ლარამდე და მაქსიმუმ 25000 ლარამდე, რადგან ეს არ არის საგადასახადო ვალდებულება და ადმინისტრაციული სახდელია, აღმასრულებელს პირველი ეტაპი, რაც შეუძლია სანქციასთან მიმართებაში განახორციელოს, უნდა იპოვოს პირის შემოსავლის წყარო. არა ქონება, არამედ შემოსავლის წყარო, რომ შემოსავლის წყაროზე გასცეს განკარგულება და გადანაწილებით. ამას დაუბრუნდებით, მაგრამ რას ნიშნავს, რომ აი ვადა იწურება დღეს? დღეს ცნობილია მთელი დღის განმავლობაში. რისი ვადა იწურება? სასამართლომ 11-ში განაცხადა, რომ აღნიშნული სანქცია დაეკისროს ბიძინა ივანიშვილს, აღსრულების ვადა დაიწყოს დადგენილების გამოცხადებიდან და იგი არ შეჩერდება მიუხედავად იმისა, გასაჩივრდება თუ არა აღნიშნული დადგენილება. დადგენილება გამოცხადდა 11-ში. მიეცათ ერთი კვირა. კი ბატონო, 7 დღე დასრულდა გუშინ. დღეს აქ გამოჩნდა, რომ კონტროლის პალატა და ჩვენ სხვადასხვა არითმეტიკით შეიძლება და მუშაობთ. შემდეგი დღიდან დაიწყო ამას არ აქვს გადაწყვეტილი. კონტროლის პალატა ჩვენ მიუყვებით მაგ ლოგიკაში, კი ბატონო, დღეს იყოს თუგნება თვალ იყოს, არ არის პრობლემა. თუ დღემდე დღეს თუ არ შეიტანა, ნუ 12 საათამდე. ნუ არ შეიტანა და არა, ვადა არის 6 საათამდე, იმიტომ რომ 12 საათამდე შეიტანა. ბუნებრივია, ეხა რომ მოინდომოს ბატონმა ბიძინამ თანხის გადახდა, უბრალოდ პროცედურა არის. არა, მე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში თვითონ
ახსრულების ფურცელი უნდა გამოიწვია. ახსრულების ფურცელის გამორთმევის ვალდებულება კონტროლის პანელთან არ გააჩნია. არ აქვს, კარგი. მას შეუძლია ნებაყოფლობით არ გადახდის შემდეგ მიმართოს სასამართლოს ახსრულების ფურცელი. რისი ვადა იწურება აი მაინც? დღეს იწურება ნებაყოფლობით გადახდის ვადა. ა გადახდის ვადა. გასაგები. ანუ დღეს ბიზნესი მიმნიშნულა ფული არ გადაიხადა. დღეს მდგომარეობით მას არ აქვს კარგი. კარგი, ეხლა უნდა დაიწყონ ესე იგი გარკვევა რა არის მისი შემოსავლის წყარო. უნდა შემოსავლის წყარო. Şimdi garis saubari imazerob tukat şemos avruz qaros modzebni şemtkhovashi aghmasrulebeli axtens gadanatsqilebas da amtanxis shevsebas şemosavlis mikhedit da qvelaze bolo etapi es aris izulebit axsruleb sanktsiis natsilshi anu administratsiul saxtelis axsrulebis natsilshi aris khonebis agrizkhva qadakhis dadeba da auktsionze gatar sanam akamde meo mina kitkhot akamde bizine ionishvili qvela jarimas ikhti qvela jarimas ara ert jarimas da ikhtes da gadaikhad ki ert anu qvelas ras daakises qvela gadaikhada erti iqo tsam ikhad da bevjer mogusmenia misgan ro martalia tkot kanuni sakartveloshi aris usamartlo ხშირ შემთხვევაში უსამართლო გადაწყვეტილებებს იღებს სასამართლო, მაგრამ ის არ აპირებს მაინც კანონიერი ველი და ნამუშლოს, როგორც არ უნდა იყოს ეს ველი. ეხლა რამ გამოიწვია? ეხლა არ ამოსულა ბატონი ბიძინა ამ ველიდან. მაშინ, როდესაც სახელმწიფოში არსებობს სახსრულებო წარმოების შესახებ კანონი, ეს მიუთითებს, რომ მოქალაქეს აქვს უფლება აირჩიოს ნებაყოფლობით გადაიხადოს თუ იძულების ღონისძიებებით გადაიხადოს 7%-ით მეტი. აქედან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილი სარგებლობს უფლებით აირჩიოს რომელი სახით უნდა სანქციის აღსრულება. ანუ მან უბრალოდ ამ შემთხვევაში ნებაყოფლობით გადახდაზე. მან ნებაყოფლობით გადახდაზე თქვა უარი და არანაირად საკანონმდებლო რეგულაციის სივრციდან არ გასულა, რადგან კანონი რახან არის დაწერილი, რომ შეიძლება იძულებით აღსრულება, უშვებს, რომ პირმა შეიძლება ნებაყოფლობით უარი განაცხადოს სანქციის სახელის გადახდაზე. აქედან გამომდინარე, ეს არ არის შემთხვევა, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა კანონის სივრციდან გავიდა. თუმცაღა იმ დამოკიდებულებით, რა დამოკიდებულებაც მის მიმართ კონტროლის პალატამ და სასამართლომ ერთობლივად გამოავლინა, ბიძინა ივანიშვილს აბსოლუტური უფლება აქვს გავიდეს მათთან ურთიერთობაში კანონის სივრციდან ამ ფორმით, რადგან თავად ეს უწყებები გავიდნენ კანონის სივრციდან. პრაქტიკულად ჩვენ ახლა გვაქვს სიტუაცია, როდესაც ივანიშვილი მიდის ვითარების დამწვავებისკენ. არა, არ მიდის ვითარების დამწვავებისკენ. ივანიშვილი მიდის იქითკენ, თუ თქვენ იღებთ გადაწყვეტილებებს, რომ აბსოლუტურად დაუსაბუთებლად უკანონოდ ყოველგვარი არგუმენტაციის იმის უფლების უზრუნველყოფით, რომ თავად წარადგინოს მოსაზრება საქმესთან მიმართებაში, თქვენვე მიიღეთ შესაბამისი ზომები და ამოიღეთ ეს თანხა, რომელიც ამოსაღებია. კარგი, რა შეუძლია გააკეთოს ამ შემთხვევაში სასამართლო საახსრულებო ბიურომ, ზოგადად სახელმწიფომ? დაიწყო შესწავლა ქონების აღრიცხვა და შეფასება, შემდეგ აუქციონზე გატანა და რა ქონება აქვს ბიძინა ივანიშვილს? არ ვიცი, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია, შესაბამისად მე არ ვიცი რა ქონება აქვს ბიძინა ივანიშვილს საქართველოში. რაც შეეხება თავად სანქციის ნაწილს, გარდა იმისა, რომ უსამართლო და უკანონოა, სანქცია თავის მხრივ, განსაკუთრებით როდესაც 150 მილიონზე იყო საუბარი, შეიცავს სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით ეკონომიკური უსაფრთხოების საკითხებს, რადგან აღნიშნული თანხა დღეის მდგომარეობით, რა ჯარიმაც არის დაკისრებული, არის ბიუჯეტის 1%. თქვენ წარმოიდგინეთ სავალუტო ბირჟაზე განაცხადი ერთი ფიზიკური პირის, რომელიც ამ თანხით არ ვაჭრობს, ანუ საბანკო ოპერაციებს არ აკეთებს, განაცხადი გააკეთოს და თქვას, რომ მე მჭირდება დღეის მდგომარეობით 75 მილიონი ლარი, რაც გამოიწვევს ლართან მიმართებაში, თქვათ, აღნიშნული ოპერაცია იმ ფონზე, როდესაც თქვათ პარალელურ რეჟიმში ბანკებიც ამ თანხაზე ივაჭრებენ ბუნებრივად. მოთხოვნა ლარზე გაიზდება, შესაბამისად სახელმწიფოს იმ ფონზე, როდესაც 1% ბიუჯეტის 1%-ის ზეა საუბარი, სახელმწიფოს გაუჭირდება იმ კურსის შენარჩუნება. ეს თუ გავითვალისწინებთ, რომ იმოქცევაში არც ისე ბევრი ლარია საერთოდ. ხო, აქედან გამომდინარე, ერთი რო აბსურდული გადაწყვეტილება უკანონო და დაუსაბუთებელია, საფრთხე შეიცავს სახელმწიფოებრივად, რადგან დოლარში მიიღებენ. არა, ესე არ ხდება, დოლარში მიიღებენ, იმიტომ რომ სასამართლო გადაწყვეტილების დადგენილებაში წერია რა ანგარიშზე რა თანხა უნდა ჩაირიცხოს, რომელი კოდით, ანუ ის არის ლარის ანგარიში და შესაბამისად ის დოლარში ვერ მიიღება. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც გაუაზრებელი სანქცია იყო.
და მე იმედი მაქვს რომ სახელმწიფო ამ მიმართულებითაც იფიქრებს და თქვათ თავის პოლიტიკურ მიზნებს არ შეწირავს იმას რომ თქვენ კიდე იმედი გაქვთ რომ შეიძლება რამე შეიცვალოს იმიტომ რომ რამდენადაც მეხუთების სასამართლოს გადაწყვეტილება საბოლოო იყო გასაჩივებას არ ექვემდებარებოდა მაგრამ ვალდებულება აღსრულების არ გააჩნია კონტროლის პალატას აქაც სამართლებრივი რაღაც საკითხები დაურეგულირებელია კანონმდებლობით გამომდინარე იქიდან რომ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ნაჩქარები და ერთ პირზე მორგებული ცვლილებები იქნა შეტანილი მაიორიდიული ანალიზით რო წავიდეთ აქვს თუ არა ზოგადად კონტროლის პალატას უფლება იყოს საახსრებო ფურცელი რადგან ბიძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის მოვალე არ არის და საახსრებო ფურცლის აღების უფლება აქვს ზოგადად მოვალეს და აქიდან უფრო სწორად ის რომლის ვალიც გააჩნიათ აქიდან გამომდინარე არის თუ არა კონტროლის პალატა უფლებამოსილი ამ დავაში აიღოს აღნიშნული საახსრებო ფურცელი და შემდეგ არის თუ არა უფლებამოსილი საახსრებო ბიურო განახორციელოს კონტროლის პალატის მოთხოვნის საფუძველზე აღნიშნული სანქციის აღსრულება. აქედან გამომდინარე სამართლებრივი პრობლემებიც არსებობს, ეკონომიკური პრობლემებიც არსებობს და ჩემი საზრით პოლიტიკური პრობლემებიც იარსებებს. შესაბამისად ხომ არ არის ეს პრობლემები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რაღაც გარკვეულწილად მიზეზი იმისა, რომ ეს ფურცელი დღემდე იქ არ მისვლა საზრუნო არ გამოვრიცხავ, იმიტომ რომ ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა კანონში და ერთის მხრივ რაღაც არსებობს აზრი რომ ეს იყო თქვა კანონის გაუმჯობესებისკენ მიმართული ქმედებები თქვა იქ შემოვიდა რომ კონტროლის პალატა თვითონ ვერ აჯარიმებს და მიმართავს სასამართლოს და მე არსებით განსხვავებას ვერ ხედავ თუ არა თქვა 50%-იანი ცვლილებები გადაწყვეტილებებში ვადები შემცირდა 150 მილიონიან დავას რო სასამართლო კონტროლის პანტა და ყველა ამთავრებს ორჯერ 48 საათში ეს უკვე მიუთითებს რომ რაღაც მხარ ნორმალურად არ არის იმიტომ რომ იმ ერთ შემთხვევაში 10 დღის ვადა იყო გასაჩივრების 1 თვის ვადა იყო იქ დადგენილი აღარ ქონა აპელაციას ამდენ ხანში განიხილავდა და მას შეეძლო თქვა სრულ ყოფილად ემჯენა აქ პირველ ინსტანციასაც და მეორე ინსტანციასაც განესაზღვრა რომ 48 საათში აუცილებლად უნდა განიხილოს და გადაწყვიტოს მიუხედავად საქმის მოცულობისა 48 საათში უნდა მიეცეს პირს გასაჩივრების უფლება 48 საათში აპელაციამ უნდა გადაწყვიტოს და ის უკვე საბოლოო და აღარ საჩივდება აქედან გამომდინარე ეს სიჩქარე რაც ვთქვათ ეს ტემპი რაც აკრეფილია დაჯარიმებასთან დაკავშირებით ბუნებრივია ინერციით უნდა გავრცელებულიყო აღსრულებაც მაგრამ ეს არ ჩანს შეიძლება რაზე თქვენ საუბრობთ ყველა ამ ლაფსუსებზე თუ კაზუსებზე იურიდიულზე არსებობს სადმე სასამართლო რომელიც ამ თქვენ არგუმენტებს მოისმენს და თქვა ბიძინა ივანიშვილს თავიდან აცნობს ამ ჯარიმის გადახდას დღეს მდგომარეობით საქართველოსში არ არსებობს ინსტანცია სადაც შეიძლება აღნიშნოს გადაწყვეტილების გასაჩივება რაც შეიძლება საერთაშორისო სასამართლოს ადვოკატთა ჯგუფი ამ მიმართულებაზე მუშაობს შესაბამის საჩივარს მოამზადებს და წარადგენს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო თუმცა სტრასბურგის სასამართლო იმითია ცნობილი რომ იპროცესი დროის თვალსაზრისით ნუ ისეთი ეფექტური არ იქნება რომ თქვა ხვალ დაურეკონ და უთხრან რომ არ შეიძლება ამის გაკეთება და ან რაღაც ფურცელი გამოატანო რომ სწორ შეწყვეტილია საქმე და არ შეიძლება დაჯარიმება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება მიუხედავად დროის ფაქტორის გათვალისწინებისა ეს იქნება ერთადერთი მექანიზმი რომელიც კიდევ ერთხელ იმ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ ცოტანი არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს, რომლებსაც ჯერათ რომ ეს სამართლიანი გადაწყვეტილება იყო, ნახონ რომ ეს იყო უსამართლო გადაწყვეტილება, რომ სახელმწიფომ მოახდინა გამოძალვის ლეგიტიმაცია აღნიშნული საქმით. ამაში მონაწილეობა მიიღო კონტროლის პალატამ და სასამართლომ ერთობლივად. სანამ სტრასბურგის სასამართლო ამ საქმის გაარკვევს, შეგვიძლია ვთქვათ პირდაპირ რომ თუ კი ბიძინა ივანიშვილს საქართველოში აქვს რაიმე ქონება ძალიან დიდი შანსია მაზე აღსრულებს უფლება სახელმწიფოს გააჩნია მაზე აღსრულებს უფლება სახელმწიფოს გააჩნია ძალიან დიდი მადლობა შალოთ აგუმაძე ბიზნეს ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი შემდეგ თემაზე ტურისტული სეზონი და სექს ტურიზმი აჭარაში შუა აზიის ქვეყნებიდან ჩამოსული გოგოები და ბორდელები გონიოში სასტუმროსა და კაფეს სახელწოდებით შენიღბულ სექს დაწესებულებებში 500 გოგონა მუშაობს. დეპუტატი ჯონდი ბაღათურია კი ხელისუფლებას სუტენიორობაში ადანაშაულებს. ჯონდი ბაღათურია მატრიცაში რეკლამის შემდეგ.
ტურისტული სეზონის დადგომასთან ერთად გონიო სექსტურიზმის ცენტრად იქცა. Სოფელში კაფეებისა და სასტუმროების აბრით მოქმედი დაწესებულებების დიდი რაოდენობა სინამდვილეში ბორდელებს წარმოადგენს, რომლებშიც 500-მდე შუააზიელი გოგონა მუშაობს. მათი ძირითადი კლიენტები თურქი მძღოლები არიან, რომლებიც საქართველოს თურქეთის საზღვრისკენ მიემართებიან. ადგილობრივი მაცხოვრებელი ქალები შებინდებისას მთვრალი მძღოლები შიშით ქუჩაში გასვლას ერიდებიან. ადგილობრივ მამაკაცებს კი პოლიცია უცხოეთის მოქალაქეებთან ჩხუბის შემთხვევაში მკაცრად ჯის. 450-მდე მოქალაქის პროტესტი გონიოს სექს სოფლად გარდაქმნასთან დაკავშირებით სახელმწიფოს მხრიდან უპასუხოდ დარჩა. ამ თემაზე სპეციალური რეპორტაჟი მეცხრე რახმას მოამზადა და სპეციალური პუბლიკაცია გაზეთმა ბათუმელებმაც გამოაქვეყნა. მადრისაში კი ქართული დასის ლიდერი და ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრი ჯონდი ბაღათურია, რომელიც საქართველოს მთავრობას სუტენიორობაში ადანაშაულებს. Საღამოშიდობის ალბათ მადლობა მოგზანებისთვის. რა ხდება გონიოში? თქვენ იყავით იქ და ნახეთ ეს თქვენი თვალით თუ ჩვენს ინფორმაციას და ბათუმელების ინფორმაციას. Არა, მინდა თქვა რა ხდება აჭარაში. აჭარა გადაიქცა საერთაშორისო ტრაფიკის ერთ-ერთ ცენტრად, რაც არის ყველაზე სამარცხინო მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს ყველაზე ჩამორჩენილ ქვეყნებში იყვავის ტრაფიკინგი, განსაკუთრებით ტრაფიკინგის ის ფორმა, რომელიც გულისხმობს პროსტიტუციის ბიზნესს. Organizebuli, საერთაშორისო organizebuli დანაშაულებრივი ჯგუფი, ძირითადად თურქეთის მოქალაქეები, ახდენენ ახალგაზრდა გოგონების იმპორტს, არალეგალურად შემოყვანას, მოდი ესე ვთქვათ, შუა აზიიდან, ისინი ძირითადად არიან თურქმენები, უზბეკები, ყირგიზები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი არის არსრულწლოვანი. Და შემდგომში მათ იყენებენ, რა თქმა უნდა, პროსტიტუციისთვის. აქ კლასიკური სქემა, როგორც თქვა, ქართველების შემთხვევაში თურქეთში, როდესაც ამ გოგონების პასპორტებს ართმევენ და მათ წასასვლელი არ აქვს. მუშაობს ეს სისტემა? დიახ, ზუსტად ეს სისტემა და რაც ყველაზე სამარცხვინოა, ქართული მხარე არის ჩართული, როგორც სლენგი უნდა იყოს, კრიშა, ანუ უზრუნველყოფა, მათი დაცვა და ესენი არიან ძირითადად ძალოვანი სტრუქტურები, იმიტომ რომ ხა 500-მდე რაც ბათუმელებში წერეს მარტო გონიოში და გონიოზე იყო საუბარი, თქო, სხვა რეგიონები არ არის. ბათუმელებმა შეიძლება ვიფიქროთ და კარგავენ ბათუმს, იმიტომ რომ ბათუმში არის მთელი კვარტლები, მაგალითად ქუთაის ქუჩა, პუშკინის ქუჩა, მთელი კვარტლები, სადაც არის სამეძაო სახლები, გახსენეთ ეს სახლები, ეს ბორდელები არის გასპინდა საბაშო ბაღთან, მაგალითად 15 მეტრი ეს ზუსტად გავაზომეთ, 15 მეტრი სკოლიდან და ასე შემდეგ. ახლა ეს არის ყველა, ხო, წარმოგიდგენთ, ჩვენ მაგალითად ჩვენი კანონმდებლობის სკოლებთან ახლოს აკრძალული გვაქვს ალკოჰოლური სასმელების რეკლამა, რადიუსი აქვს 500 მეტრი, რომელიც ეგ იგი ბავშვებს ზემოქმედება ცუდი არ ქონდეს და ახლა ბორდელს რომ არ დადეგებია და როგორც იმით. Არა, არ დადეგები ზამთარშიც არის, ასე რომ მე მესმის, მაგრამ თუმცა ეს მარტო ამით არ შემოიფარგლება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვა, რომ ბათუმში მოქმედებს ანტიქართული ჯგუფი, პოლიტიკური ძალებია ჩემი შეფასებით ესენი, რომლებიც არცელებენ აჭარის ტერიტორიაზე, ასევე თურქეთის ტერიტორიაზე ბროშურებს, ბუკლეტებს, რუკებს, რომ თითქოს საქ ბაჭარა არის თურქეთის ტერიტორია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ, რაღაც 100 წლის წინ საქართველოსმა წაართვა. ეს გესმით ალბათ რამდენასაში ჯგუფია, რა თქმა უნდა, ეს არის თურქეთის ხელისუფლება, მაგრამ არიან ძალები, რომლებიც ანუ ყოველ შემთხვევაში თურქეთში თავისუფლად გრძნობენ თავს და ამას თურქეთში ასეთ ბუკლეტების გავრცელებას ახერხებენ. ეხლა იყო ესეთი შეფასება თურქეთის ვიცე-პრემიერის მხრიდან, რომ ისინი მიაქცევენ ამას ყურადღებას, მაგრამ ჩვენთვის 80 მილიონიან მეზობელ სახელმწიფოში, რომელსაც დიდი ეკონომიკა აქვს, დიდი სამხედრო პოტენციალი აქვს, ასეთი აზრის ჩამოყალიბება, რომ აჭარა მათი იყო და ჩვენ წავართვით, გესმით ალბათ, საფრთხის შემცველია. საერთოდ საუბრობენ, რომ აჭარაში ბოლო წლების განმავლობაში პრაქტიკულად, მოდი ესე ვთქვათ, ძირითადი კაპიტალდაბანდება მოხდა თურქეთის მხრიდან და ამასთან საუბარი არის რაღაც კორუფციულ გარიგებებზე. თორე თავისთავად საუბარი იმაზე, რომ კაპიტალდაბანდებას ახორციელებს ერთი ქვეყნის მოქალაქეები მეორე ქვეყანაში, ამაში არაფერი კრიმინალური და მართლმსაწინააღმდეგო არაფერი პირიქით. მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთ წესიერ და პატიოსან თურქ ბიზნესმენს თითქმის არც ის არ ეძლევა საშუალება აჭარაში და საქართველოს ტერიტორიაზე რეალური ინვესტიციების განხორციელება. ეხლა ინვესტიციას ჩვენი მთავრობა თუ ქლის შუა აზიიდან
ახალგაზრდა ასეიგი გოგონების შემოყვანასაც ინვესტიცია და იმპორტი არ არის რა. ეს არის სამარცხინო ბიზნესი და მართლა სუტენიორობა რომელიც მე დღეს ტერმინი გამოვიყენე ეს არის სლენგი რომელიც სწორედ ამ ბიზნესის როგორ გითხრათ დამამცირებელი დამაკნებელი არსებობს რაიმე კონკრეტული ფაქტები რომ აი ამ ბიზნეს თუ ამას შეიძლება ბიზნესი ეწოდოს მოდი ესეც ისე ფულს კეთებს ნარკო ბიზნესს ბიზნესი ხო პირობითი ტერმინია ამ შემთხვევაში ნამდვილად თქვათ ფარველობს ძალოვანი სტრუქტურა. დიახ, დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ არალეგალურად პოლიცია ალბათ, ახლა ძალოვან სტრუქტურებში თავდასხმა და სამინისტროა. შინაგან საქმეთა სამინისტროს. იმიტომ რომ საზღვის დაცვის დეპარტამენტი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ფლობასა დაქვემდებარებაში. შეუძლებელია ათასობით არალეგალური ადამიანის შემოყვანა, მე ეს გოგონები განსხვავდებიან გარეგნულად შვაზიელი, გარეგნულად თვალშისაცემი ის რასაც მე ვამბობ. დიახ, მე მოსახლეობა აცხადებს, რომ ისინი მათი უმეტესობა მხოლოდ შობლიურ ენაზე ლაპარაკობს, რუსულადაც კი არ საუბრობს. არიცი, არაფერი არიციან, დიახ და მე რა არის, აქ ხდება კონფლიქტები, ახლა კონფლიქტები რატო ხდება ახლა? აჭარლები არიან საქართველოს ალბათ ყველაზე ტრადიციულის მომყარე და თუ ძალოს ვაშკაცი ხალხია, მე დაგითხრათ და ვინც არის რომ საჭირო შეიძლება არ იცოდეს და ის უნდა ითქვას განსაკუთრებული პატრიოტიზმი აქვს იცი რაღაცა და საქ სიყვარული აქვს თავის სამშობლოს ეხლა ესეთი აჭარელი ვაშკაცი კაცი და არც ერთ კუთხის არაპატიებს ეხლა თურქს და არც ქართველს და არც ვინმე სხვას ცოლის დის და შეურაცხყოფას და ას ადამიანები რომლებიც ეხლა ამ ბიზნეს რო კაცი ეწევა მას არც კაცობა აქვს ნამუსი აქვს არც არაფერი არ გის შემამისად არც იმის განსხვავება იცის ვის რა აკარდოს რა იყო უკვე შემთხვევები როცა ვიღაცას რაღაცა აკატრეს და მე რაღაცა კონფლიქტები მოხდა მე ვიცი მაგალითად რამდენიმე შემთხვევა როცა ბათუმელი ბიჭი გამოესარჩლა გოგონას საერთოდ არის რომ და ბათუმელ გოგონას ეხლა ქართველები ვარ ვიცით როგორც არის არაპატიებ ეხლა სხვაგანაც რო იყო მით უმეტეს თუ ვიღაცა სხვა სახელმწიფოს ვიღაცა სხვა ქართველს აწყენინებს შენ ესარჩლები ხო სწორია რა გინდა სწორია და კარგია ეს მომწოს ასე რო არის და ესე იგი ეს ბიჭი დაიჩაგრა ეს დაიჩაგრა იმიტომ რომ ვაშკაცი ბიჭია მაგრამ ბევრი იყვნენ თურქები უბრალოდ მოერივნენ მე ბათუმელებს უნდათ რო ესე იგი ბათუმურად რაღაც ესეთი პასუხი მოეთხოვათ მე ურჩიე რომ ეს კარგი იქნებოდა თუ კი განცხადებას დაწერდნენ და ეს უფრო ეფექტური იქნებოდა თუმცა როგორც კი მივიდნენ განცხადების დასაწერად იქ უკვე სხვა რჩევა მიიღეს კუდის თანამშრომლებისგან რომ თუ თქვენ ამ განცხადებას დაწერთ მაშინ ისევ თქვენ დაგიჭის ისევ თქვენ იქნები დაკავე იმიტომ რომ ჩვენ იმად დავაწერნოთ თქვენ დაიწყეთ ეს ჩხუბი აი ესეთი მდგომარეობა ანუ დღეს ბათუმელები აჭარელები აჭარაში მცხოვრებლები იჩაგრებია იჩაგრებიან ჩვენი ხელისუფლების მხრიდან და არა თურქი მოქალაქეების ეს მიდის რაღაც რიგითი პოლიციელების დონეზე თუ თქვენ ფიქრობთ რომ არა არა პირიქითა ეს სწორედ რიგითი პოლიციელები ზუსტად ისევე ფიქრობენ როგორც მე და თქვენ და ნებისმიერი აჭარელი გლეხი იქნება თუ ბათუმელი ინტელიგენტი ნებისმიერ ეს ძალიან კარგი ხალხი მე ისინი ამ ჩვენი კუთხის შვილები არიან რიგითი პოლიციელები ყოველთვის ჩვენს ხარეს დგას ხალხის სინდისიდან ამოს ეს არის რამდენიმე მაღალჩინოსანი რომელსაც რიგითი პოლიციელი გესმით ალბათ ის მაგალითად ვინ რამდენიმე ნუ კონკრეტული სახელი და გვარები მე ვერ გეტყვით იმიტომ რომ არ მაქვს ახლა ესეთი დამადასტურებელი ინფორმაცია მაგრამ დარწმუნებით შემიძლია გითხრათ რომ პოლიციის ფარველობის გარშე ეს ბიზნესი უბრალოდ სოფლიოში არსად არ არსებობს იმიტომ რომ ერთ დღეში შეუძლია აი ერთ დღეში შეუძლია პოლიციას პრაქტიკულად გაწმინდოს ასეთი სიბიძულისგან აჭარა მაგრამ ამ სარაკეთების შესაბამისად აქედან დასკვნა ადვილი გასაკეთებელია რატომაც არაკეთებენ ამას ახლა როდესაც კითხულობი დღეს ბათუმელების პუბლიკაციას გონიო არ არის დიდი დასახლება ყოველ შემთხვევაში არ იყო მე როდესაც ბოლოს ვიყავ. გონი ერთი პატარა სოფელია. სულ ორი წლის წინ. ზღვის პირა სოფელია. ულამაზეს დიდი ისტორიით და 27 დაწესებულება, 27 დაწესებულება ეს ტერმინი გამოვიყენოთ და 500 გოგონა. ანუ ფაქტიურად ეს მართლა ესეთი მასშტაბი აქვს ამას. ანუ რომ მიდიხარ ქუჩაში ფაქტიურად ბოდიშ ბორდელების ქუჩაზე მიდიხარ და კვარტლები. აი თუ ესე გოგოები მოძრაობენ გარშემო. აი თუ სადმე გაგივლიათ როგორ თქვა ახლა არა, არ გამივლია. არა, არ გულისხმობ თქვა აი რომში თუ გაგვილებს, სადაა აი მაღაზია, ბუტიკებია, ბუტიკები და მთელი კვარტა, ანუ გაცდა გაქრო ქალაქია ბუტიკებს. აი ქუთაისის ქუჩა მაგალითად ბათუმში ასია. გონიოში ზუსტად ასეთი განცდა გაქვს, ეს სწორედ გონიოში არის 15 მეტრი ზუსტად ერთ-ერთი საშუალო სკოლიდან და ამ სამეზო სახლიდან ვერაფერი ვექნეს გონიოელება. ესე იგი 500 კაციანი ხელმოწერი წარმოედგინე. არის შესული განცხადება პოლიციის სამართველოში, ბათუმის მერიაში. მე მქონდა ახლა საკრებულო ძალიან კარგი ახალგაზრდა კაცი ჩანდა, საკრებულოს თავმჯდომარე, რომელიც ხა კაც მიიღმა, განიცდიდა ამ თემას, მაგრამ ახლა
ძალიან უსუსურად გამოიყურებოდა ხა პირადი საუბარი ჰქონდა თემაზე რომ ნუ სიცხვილი ახლა ბოლო-ბოლო მეუთხარი რომ ქართველი კაცი ხარ გაზრდილი ხარ ოჯახში და ახლა ამისთანა რაღაცა შენ ქალაქში ხდებოდეს მე მგონი არ უნდა გემეტებოდეს ბათუმი ამისათვის ხო მაგრამ ნუ ეს არის როგორ გითხრა დემონსტრირება მათი უსუსურობის ვინც ამას არ ეთანხმება და ვინც ამას ეთანხმება და ხელს იწვევს და ფულს შეულობს ისინი დომინირებენ ესეთ რა იწვევს ამ არსებობს ქვეყნები სადაც ხო ეს ტურიზმი გასაგებია რა ძალიან სამწუხაროა იქაც რო არსებობს დაბალი დონის არის არ ვიტყოდი რომ დაბე მაგალითად ტაილანდზე არის ეს დაბალი დონის არის ეს ტაილანდი ხა ცივილიზე მე გულისხმობ განვითარების თვალსაზრისით და ადამიანი ყველგან კარგია ეს ტაილანდში იქნება სადაც არ იქნება ყველგან კარგი ადამიანი ღმერთმა შექმნა მსგავსად და ხატად ღვთისა და ამიტომ ადამიანი კარგია მაგრამ ეს სახელმწიფოები არის დაბალი განვითარების სახელმწიფოები და სწორედ მე მინდა გითხრათ რომ ტაილანდი აი ჰოლანდიელების არ არის გამოყენებული და ჰოლანდიელები და ადამიანებზე არ საუბარი გასხოვებას რა არის ჰოლანდიაში მაგალითად ერთი ეს როზავი არისებულს ეძახიან ეს არის ნუ იქ არის ნუ ეს არის გაყვანლების აბუდ მაგ ეს არის ლოკალიზებული და აქ ესე იგი ჩვენთანაც ლოკალიზებული აჭარა არ არის ლოკალიზებული მინდა გითხრათ რომ მოფენილია მთელ აჭარის ტერიტორიაზე ბათუმში ესენი მოდებული არიან ყველგან ყოფი ცხოვრებაში შემოვიდნენ და ერთი ძალიან სახიფათო რა 25000 თურქ მოქალაქეს მინიჭებული აქვს საქართველოს მოქალაქეობა ნუ ახლა მე მინდა გავიხსენო შეგახსენოთ რუსეთი როგორ ამართლებდა თავის აგრესიას და შემოჭრა სამხედრო ძალებით სამაჩაბლოში მაგალითად 2008 წელს რუსეთის პასპორტებს არიგებდა და თქვა რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქეები დავიცავი. როცა გესმის შენ რომ მიდის მიმდინარე პროპაგანდა რომ ჩემი ტერიტორია მე უბრალოდ ასე ხომ ახლა სერიოზულად ფიქრობთ რომ არსებობს შანსი რომ თურქეთმა მოახდინოს ოკუპაცია ასე ვთქვა დაჭარის შემოვიდეს იმ მიზეზით რომ თუნდაც თავის მოქალაქეებს იცავს ან თურქეთის სანამ დემოკრატიული სახელმწიფოა და ნატოს წევრია და ჯერჯერობით ასია ჩვენ მისი ხელისუფლება არის ცივილიზებული ხელისუფლება ჩვენ გვინდა მათთან თანამშრომლობა კეთილმეზობლობა და ურთიერთობა მათ შორის ეკონომიკური და ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ურთიერთობა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ რომ ასეთი რამ თურქეთმა უნდა გააკეთოს მაგრამ რუსებს ძალიან კარგი ტერმინი ეს გამოთქვა დავირიანო პრავირია პოლიტიკაში ასე იყო ყოველთვის შენ უნდა იყო დაზღვეული და 25000 თურქი თურქეთის მოქალაქისთვის, უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის, მოქალაქეობის მინიჭება, რომელსაც უკვე საარჩევნო უფლება აქვს და არა მარტო აქტიური, ანუ ხმის მისცემა კი არა, არამედ პასიური მას შეუძლია რომ კენჭი იყაროს. მე ხო შემელია უბრალოდ გითხრათ, რომ აი რომელიმე თურქმა რომ წამოაყენოს ამ მოქალაქემო წამოაყენოს თავისი მაჟორიტარობის კანდიდატად, მაგალითად, გავა მე 25000 ხმას ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ვერცერთი ვერ მოაგროვებს ამას. ეხლა მე რა მინდა გითხრათ, თქვენ წარმოგიდგენიათ როგორი ბალანსი შეიძლება შედგეს ცოტახანში აჭარაში როგორი ბანს შეიძლება იყოს და ნებისმიერი ერთი პროვოკაცია რაღაცა პროვოკაცია მაგალითად დაწყებული ისე აგი ესეთივე თემით მაგალითად წარმოიდგინეთ ღმერთმან უკრეს მაგრამ განწარებული мама აჭარელი გლეხი რომ გამოვარდეს და ვიღაცას გადაუწვას ის სამეძრაო სახლი და რაღაცა მოხდეს არა კონფლიქტი მოხდეს ამას შეიძლება როგორი ამბავი შეიძლება მოყვეს ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ვაკონტროლოთ ვიმეორებთ ჩვენ ცალსახა და ერთნიშნულოვნად რომ არ ვიცეთ სპეკულიანტ ტებს პოლიტიკურ სპეკულაციებში რომ არ გადავიდა ამ სპეკულაცია ქვია სპეკულაციის საშუალება ცალსახა და ერთნიშნულოდ უნდა თქვა თურქეთი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა ჩვენ გვაქვს სურვილი და უნდა გავაგზავნოთ მათთან კეთილმეზობლური ურთიერთობები უნდა განვითარდეს ეკონომიკური პოლიტიკური მაქსიმალურად ღრმა თანამშრომლობა მაგრამ ასევე თურქეთის ხელისუფლებას და საქართველოს ხელისუფლებები ხლა კრიმინალურ რეჟიმს არ გულისხმობ. ანუ უკვე ნორმალურ ხელისუფლებას, რომელიც ოქტომბრიდან უნდა იქნას არჩეული, უნდა თანამშრომლობა და ერთმანეთთან რომ ქართველები იქ არ ქმნიდნენ საფრთხეებს, პოტენციურ საფრთხეებს, რომელიც გააფუჭებს ამ ურთიერთობებს და თურქეთის მოქალაქეები აქ არ ქმნიდნენ საფრთხეებს. ეხლა მასიურად ოქტომბრამდე დროა ბატონ ჯუნდი, მე არჩევნებია, არჩევნები თავისთავად ყველას გონია რომ ის მოიგებს, მაგრამ ეხლა ესე ვინ მოიგებს, არავინ არ იცის. არა, არჩევნები გამორიცხულია რომ მოიგოს საკაშეს გამორიცხულია. ეს ზაფხულის პერიოდში წარმოიდგინეთ, რაზე ჩვენ საუბრობთ, თქვათ, ამ შემთხვევაში პირველ თემას დავბრუნდები, ხო, ამ ბორდელებს და იმის. წარმოიდგინეთ, რა შეიძლება მივიღოთ აჭარის სანაპიროზე, თუ
მეეჭვი არ შემოგვ თქვენ სიტყვებში, თუკი ეს ყველაფერი მართლაც ისეა ჯერ ერთი და თუკი ეს ტენდენცია გაგრძელდება. საბოლოო ჯამში ჩვენ ეხლა გვაქვს იქ პრობლემა. ოქტომბერში, ნოემბერში, დეკემბერში ისედაც იქნა ეგ სიტუაცია, მე მგონი არ არის, უფრო ცივა და რაღაც ნაკლები ხალხი. ეხლა რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ეს აღმოიფხვროს? თქვენ უწოდეთ მთავრობას დღეს უწინიორები, მაგრამ ნუ მაინც და მაინც რეაქციას არ ქონიათ როგორ? ერთი მინდა როგორ არ ქონიათ? ერთი მინდა გითხრათ, რომ ეს ოქტომბერში და სისტემაში არის, იმიტომ რომ ეს ტრალერები ყოველთვის მოძრაობს და ხო, ნუ ეს ისე. თუმცა რა მასშტაბები იცვლება ალბათ ზაფხული ზამთარი. ხო, ნუ რა თქმა უნდა იმატებს რა. იმატებს ეგ ერთი. აა მეორეც ამ ზაფხულში თან რადგან ამ თემას ჩამოვარდა, უკვე ჩვენ გვაწვიან ნუ სტრუქტურებიდან, ჯანდაცვის სამინისტროდან და ასე შემდეგ, რომ უკვე აჭარაში არის შიცის და ზუსტად მამაზურის ოქტომბრამდე შეიძლება საშინელი მდგომარეობა მივიღოთ. ფიქრება აშკარა. თავის თავი. ოქტომბრისთვის, ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ოქტომბრის ეს გაიყინება, ცოტა შეანელებენ და ღმერთმანუთას ეს ენ დარჩენ მე ხელისუფლებაში, ეს იქნება, მე მინდა გითხრათ, იქნება კატასტროფა. შეიძლება ამის ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ წესიერ თურქ ბიზნესმენებს, რომლებმაც ინვესტიციები უნდა განახორციელონ, აქ წარმოებები შექმნა, რომ ახალი სამუშაო ინვესტიცია რა, რომ დასაქმდეს საქართველოს მოქალაქე, ეს იქნება ქართველი, რუსი, სომეხი, აზერბაიჯანელი, ნუ ახლა უფრო რუსები, სომხები და ქართველები ცხოვრობენ აჭარის ტერიტორიაზე, აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ხოთაშორის. მცირე ძალიან ცოტა ნაწილი. ეს მინდა ჩვენ. ახლა ინვესტიცია არ არის ის, რომ შენ შემოხვალ იქირავებ რაღაცა საათს, მე იქ ჩამოიყვან თურქეთიდან თუ იმ შვაზიიდან ქალებს და რესტორანს მოაწყობ და ბარდელს გავს. ეს ინვესტიცია არ არის. ეს არის გარყვნილების იმპორტი. ეს არის, როგორ გითხრათ, ერთი, ახლა მე მორწმუნე კაცი ვარ და მინდა ვთქვა, რომ არ მინდა ჩემს ქვეყანაში ასეთი სოდვიზემი ტრიალები. იქნებ ლეგალიზაციაზე, ლეგალიზაციას ხო არ გიფიქრიათ? მე მესმის, რომ მორწმუნე ადამიანის ფიქრია და ახლა ესენი ყველაფერზე ფიქრობენ, შეიძლება ამაზეც კი ფიქრობენ და ის სხვადასხვა შეკითხვა დაისვა. ესე რა, დიდი სიამოვნებით გააკეთებდნენ ალბათ ბევრ რაიმეს, ოღონდ ოღონდ გაიხწნა საერთოდ ხალხი, ოღონდ ხალხმა და ისე რა თქვენ დინახავთ, ესე იგი სამე ლაჩრის დამბეზღებლის შექმნილი სახელმწიფო. მეორე მხრივ ეს ლეგალიზება. კი, მაგრამ ეს ლეგალიზება ხო აი ამ შიცის და იმის გავრცელებას გარკვეულწილად. ჩვენ ხა რაღაც სხვადასხვა ბევრი პრობლემაა აქ ერთბაშად. ანუ არა, თავი პრობლემა რა არის? მე მინდა რომ ჩემი სახელმწიფო მქონდეს. ჩვენ სახელმწიფო შენებლობის პროცესში ვართ, ხო? ჩვენ დაკარგული გვაქვს ტერიტორიები და სახელმწიფო შენებლობას თავგანწირვა ჭირდება. შეუძლებელია რომ ლაჩარმა დამბეზღებელმა მეძა სუტენიორ ამ ადამიანებს თავგანწირვა არ შეუძლიათ. ჩვენ ყო არავის ცხოვრებას არ უგზავნოთ რა ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ის რომ ჩვენ ქვეყანა მიუშვა და ადამიანებმა რაღაცა გარყვნილების ასპარეზად გადააქციონ, გეუბნებით ჩვენ ვეღარ შევქმნით ჩვენ სახელმწიფოს. სახელმწიფოს ქმნიან თავგანწირული ადამიანები, რომლებსაც აქვს სიყვარული, აქვს ერთგულება. ერთგულება ესეთი ამბავ, თუ ერთგულება არ აქვს ოჯახის, თუ არ გიყვარს ძოლიშვილი, მეგობარის მაგაცი, მაშინ სამშობლო სიყვარული რა არის? სამშობლო რა არის? რა მდინარე და ხედაველია, ესეც სამშობლოა, მაგრამ სამშობლო პირველ რიგში არის ადამიანი. აი, ერთ ადამიანში უნდა ხედავდეს შენ სამშობლოს, იმიტომ რომ ეს შედგება ამ ადამიანთა ერთობლიობისგან. თუ ერთი ადამიანი არ გიყვარს, შეიძლება როცა ამბობ რომ მე სამშობლო მიყვარს, ერთი მიყვარს, იტყუები, იმიტომ რომ ამ ერთი ადამიანებისგან შედგება მე შენიერი და შენი სამშობლო. ხო სწორია რა? ამიტომ უნდა უფრთხილდებოდე, როგორც არც ერთ მიარნეგულება ნორმალური ადამიანი, რომელიც თანახმა რომ მისი ოჯახი გაიყვნას, რომ მისი შვილი პროსტიტუციით იყოს დაკავებული და ცოლიან მამან ვინმე, ისე არ არსებობს ადამიანი, რომელსაც სამშობლო უყვარს და როგორც არ უნდა მისი ოჯახის წევრი იყოს, ამას შარტო ისე მასაც არ უნდა რომ მისი სამშობლო გადაიცეს ასე გაყვნილების ბუდით, არა? ამიტომ ასე ფიქრობ მე, ასე ფიქრობ თქვენ და ასე ფიქრობს ყველა ნებისმიერი თურქი, ქართველი, რუსი, ფრანგი თავისი სამშობლოსთვის. ძალიან დიდი მადლობა, ჯონდი ბაღათური იყო ჩვენი სტუმარი და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს სხვა ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.